ბევრჯერ დავუსვამთ კითხვა, თუ რისთვის უნდა გამოვიყენოთ JavaScript-ში ფუნქციები და საერთოდ რა არის ეს ფუნქციები, რატო ვიყენებთ ამ ფუნქციებს. ამ ფუნქციებს ზოგადად მოკლედ რო გავცეთ პასუხი იმისათვის ვიყენებთ, რომ კოდი უფრო შევამციროთ და ზოგადად პროგრამირებაში არის ესეთი გამონათქვამი, არ გაიმეორო საკუთარი თავი. ესე იგი, არ უნდა დავწეროთ ერთი და იგივე კოდი ბევრჯერ და ფუნქციები ამაში გვეხმარება. მაგალითად, მოცემული გვაქვს რაღაცა პატარა მაგალითი, რაღაცა ჯამი არის ორი ცვლადის და მე კიდე გვიწერია ესეთი და სხვა ცვლადების რაღაცა ჯამი არის, მე კიდე გვიწერია და მე სიტყვაზე აღარ მოგწონს ესენი სიტყვას მინუსად მინდა რომ გადავაქციო და აქაც უნდა მოვიდე, აქაც უნდა მოვიდე, აქაც უნდა მოვიდე, ან ციფრები შევცვალო და მოკლედ ბევრ ადგილას უნდა მოვიდე და მე წარმოიდგინეთ აქ რომ ასე გვეწეროს რაღაცა საერთოდ დიდი კოდი ამათ შორის და მე სადღაც უნდა ვეძებოთ ესენი. ამიტომაც ცოტა რთული არის ამათთან მუშაობა და ამისათვის ფუნქციები არსებობს, რაც ძალიან მარტივი გამოსავალი არის. და როგორ შევქმნათ ფუნქცია? პირველ რიგში შეგვიძლია ასეთი რაღაც დავწეროთ function და დავწეროთ სახელი. სახელი რაც თქვენ გინდათ, მაგალითად example დავარქმევ ახლა, ორი მრგვალი ბრჩხილი და ფიგურული ბრჩხილები. ეს არის ფუნქცია. ფიგურული ბრჩხილები ეს არის ფუნქციის ტანი. ამის შიგნით შეგვიძლია დავწეროთ ლოგიკა. მაგალითად, წეგან რო გვეწერა ეს ჯამი, მაგალითად const sum უდრის a + b. ეს a და b შეგვიძლია მოვიტანოთ თვითონ არგუმენტებიდან. ანუ არგუმენტები რა არის? როდესაც ჩვენ ასე ფუნქციას ვქნით, ამ ფუნქციის გამოძახება შეგვიძლია მე. ესე იგი, მაგალითად, აგერ გამოძახება ხდება ორი მრგვალი ბრჩხილით. ანუ როცა ასე გვიწერია, უბრალოდ არსებობს ეს ფუნქცია და როდესაც მრგვალ ბრჩხილს დავუწერთ ასე, ანუ წარმოიდგინეთ თვითონ მანქანაში გასაღები ჩასვით და როცა მრგვალ ბრჩხილი დავუწერეთ, ასე რომ ვთქვათ, გადაატრიალეთ ეს გასაღები. ეს არის ამ ფუნქციას აკეთებს ეს მრგვალი ბრჩხილები. ამ მრგვალ ბრჩხილებში შეგვიძლია გადავცეთ ეს a და b, ანუ ეს ორი არგუმენტი. რეალურად ეს ორი არგუმენტი ახლა რო დავაკონსოლოთ აქ a და b რეალურად undefined არის ორივე. ამიტომაც არის. მაგრამ როგორც კი მე აქ მაგალითად გადავწევ 15, როგორც a-ს ადგილას მაგალითად 15 იქნება და b-ს ადგილას იქნება 11. და 15 და 11 კონსოლოგი ხდება აქ a და b-ს. ეს რო აქ არ დაგვეწერა, რეალურად კონსოლოგი არ მოქმედებს, იმიტომ რომ გასაღები არ აგვაქვს გადართული ასე ვთქვათ. გამოვიძახოთ ეს თავიდან. და ხო, 15 და 11. მოდი ამათი ჯამი გამოვიტანოთ. აქ კონსოლოგი გავაკეთოთ 3, დავწეროთ და 26. ყველაფერი მუშაობს. მაგრამ ეს 3, ანუ ეს ჯამი არსებობს მხოლოდ ამ ფუნქციაში. ანუ ეს ცვლადი იწყებს ამ ფუნქციაში არსებობას და ამ ფუნქციაშივე კვდება. ასე ვთქვათ. თლად ეგრეც არ არის, მაგრამ აქ არის. და სხვაგან არსად არ მიდის. ანუ გარეთ არ გამოდის. უნდა გამოვიყვანოთ ახლა გარეთ. ესე იგი, უნდა დავწეროთ ესეთი რაღაცა. return 3. ამით ვეუბნებით ფუნქციას, ანუ შენ კი გააკეთე აქ რაღაცა ოპერაციები და რაღაცები, მაგრამ დამიბრუნე მე რასაც გააკეთებ. საბოლოო ჯამში შენდი პასუხი დამიბრუნე. და return 3 აბრუნებს. ანუ ახლა ეს რაც იძახებს საბოლოო ჯამში, როცა დაამთავრდება ეს ყველაფერი, გახდება ეს 3. 3 წელან როგორც ნახეთ 26 იყო. მოდი დავაკონსოლოთ ეს. აქედან აღარ მინდა წავშალოთ და 26 არის. მაგრამ ეს შეგვიძლია, რა თქმა უნდა, შევინახოთ ცვლადში, მაგალითად result დავარქვათ. ამ ცვლადს result-ი დავაკონსოლოთ და რეალურად ეს result-ი უდრის 26. და შეგვიძლია ეს, მოკლედ ეს result-ი, სადაც გვინდა იქ წავიღოთ. უბრალოდ იცოდეთ, რომ ეს აბრუნებს 26 და result-ი ხდება 26. ეგ არის სულ. მეტი არაფერი არ არის ძირითადად ჩახლართული ამ ფუნქციებთან როგორ მუშაობენ, უბრალოდ მაგალითად მე კიდე რომ მინდოდეს რამდენიმე ადგილას 2, 3, 4 სიტყვაზე, აქ სხვა ციფრებს გადავცემ, აქ სხვა სიტყვაზე და რამდენჯერაც იმას ვიზამ, რომ დავაკონსოლოთ ახლა ესენი სათითაოდ 2, 3, 4, 1-ზე მეტი არის. ხო, ყველგან სხვადასხვა ციფრებს ვიღებთ და მარტივად ერთ ადგილას რაღაცას ვცვლით. თუ გვინდა ესენი გამოკლება იყოს, აქ მოვალთ ერთ ადგილას შევცვლით და გამოკლება იქნება და всё. ეგ არის ფუნქციები. მადლობა ყურადღებისათვის, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო.